როგორც თავში აღნიშნეთ, დღეს უნდა ვისაუბროთ, ძალიან ბევრი სახელი აქვს ამ პათოლოგიას, ჩუმი ნაღმი, ჩუმი საფრთხე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანევრიზმაზეა საუბარი, დღეს უნდა ვისაუბროთ თავის ტვინის სიზარღვების ანევრიზმაზე, რომელიც არც ისე იშვიათი პათოლოგია, ანუ როგორ უნდა, აი ჩუმი ქვია, მაგრამ თუ არსებობს რამე მეთოდი, რომ წინასწარ გავიგოთ და უშუალოდ თუ გვაქვს, აი და უშუალოდ თუ აღმოვაჩინეთ, რომ გვაქვს, მე როგორ ვიქცევით, ვაკვირდებით თუ ოპერაცია უნდა გავიკეთოთ, თუ აი ყველაფერზე ამაზე ისაუბრებს სპეციალისტი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ნეიროქირურგი ბუბა შალამბერიძე. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი სამედიცინო რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ახალი ციფრული პეტ-სიტი. Рубрикас წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტკატე. Და გვიერთდება ბატონი ბუბა შალამბერიძე, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა მომზადებისთვის. Ბევრი მითი ვიცით და რეალობაც გასარკვევად მოგიწვიეთ. მაგალითად, ძალიან ხშირად ამბობენ, რომ აი დავიწყოთ ბოლოდან. როდესაც ამბობენ, რომ ანევრიზმა იყო დიაგნოზი და უშუალოდ გარდაცვალების, მერე ამბობენ, რომ აი რაღაცა თვეების განმავლობაში მას ჰქონდა თავის ტკივილები. ეს მითია თუ რეალობა? Ეს რეალობა. თავის ტვინის ანევრიზმას შეიძლება ჰქონდეს აბსოლუტურად უსიმპტომო მიმდინარეობა, ანუ არანაირი ჩივილი იქამდე ადამიანს, ნუ ამ შემთხვევაში ალბათ პაციენტს არ აღენიშნებოდა, ანუ ვარკვევთ ანამნეზს, ხო, კრიბავთ ანამნეზს და არ ამბობენ, რომ რაიმე თავის ტკივილი ან რაიმე მაპროვოცირებელი ფაქტორი ჰქონდა. ამიტომ შეიძლება ანევრიზმა, რა თქმა უნდა, უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს, თუმცა რა თქმა უნდა, ხშირია თავის ტკივილი, რომელიც არიწყლობით და თქვათ არ აქცევენ ყურადღებას, არ ხდება დიაგნოსტირება და სამწუხაროდ აღმოჩნდება, რომ არის თავის ტვინის ანევრიზმა და ის გამოვლინდება მხოლოდ მისი გასკვტომის შემთხვევაში. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, ბატონო ბუბა, რომ ძალიან ხშირად ვეხებით ხოლმე სამედიცინო თემატიკას, რომ დაუშვათ სკრინინგი, ხო, იქ არის ონკოლოგიური დაავადებების, შაქრიანი დიაბეტის, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი დაუშვათ, თქვენი რჩევა იქნება ასეთი, აი ეხა ცერებრულ ანგიოგრაფიას, ხო, ყველა არიკეთებს, ხო, ეს არ არის დაუშვათ არც ультраბგერული კვლევა, საკმაოდ სერიოზული გამოკვლევა, რომელსაც რაღაც ჩვენება უნდა ქონდეს. აი რას ურჩევდით თქვენ ჩვენს მაყურებელს, რომ აი როგორ მოვიქცეთ, იმიტომ რომ ბევრ ფობიაც კი აქვს, ანევრიზმოფობია შეიძლება დავარქვათ ასე, რომ ვაიმე მეც ხო არ მაქვს, ვაიმე რა ვქნა, აი როგორ უნდა მოვიქცეთ ამ შემთხვევაში, როდესაც უსიმპტომოა მით უმეტეს? დიახ, მედიცინას დღეს გახშირდა სხვადასხვა დაავადებების სკრინინგი და იცით, რომ ფინანსდება უამრავი პროგრამა, რომელიც აფინანსებს სკრინინგს. ძალიან მარტივია ამ შემთხვევაში თავის ტვინის ანევრიზმის დიაგნოსტირება, თუ ჩვენ გავიკეთებთ რომელიმე სახის ტომოგრაფიას. ეხა კერძოდ არის კომპიუტერული ტომოგრაფია, არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, თუ კი ანევრიზმის დასადგენად კომპიუტერული ტომოგრაფიის შემთხვევაში თუ ძალიან დიდი არ არის, არ გამოვლინდება ანევრიზმა, საჭიროა კონტრასტული კვლევა, ანუ კატი ანგიოგრაფია, შეგვიძლია გავიკეთოთ თავის ტვინის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია ანგიო რეჟიმით, რომელსაც ვთქვათ კონტრასტი არ ჭირდება და მარტივად ხდება დადგენა, გვაქვს თუ არა თავის ტვინის ანევრიზმა. რას თქვენ ახსენეთ, ბატონო, დიგიტალური ანგიოგრაფია, ეს ინვაზიური კვლევაა და რა თქმა უნდა შეიძლება ყველამ სკრინინგის მიზნით არ იყოს ნაჩვენები, როცა არის არაინვაზიური კვლევა. შესაბამისად, აი თუ არ არის ჩვენება ადამიანი არ არის და არ გაიკეთებს, ხო, მაგრამ უბრალოდ უნდა გავიკეთო, ხო? ანუ რა, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება სრულად უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს, მაშინ რა შემთხვევაში უნდა მივაკითხოთ ექიმს და აი ეჭვი რატომ უნდა გაგუჩნდეს, რომ შეიძლება ქონდეს მსგავსი რამ და რატომ უნდა გავიკეთოთ კვლევა? ან გენეტიკური ფაქტორი მუშაობს აქ, ან ასაკზე არის მაგალითად მიმული და დაკავშირებული, რომ ასაკი, როგორც ვიცი, ყველანაირ ასაკში გაგვიგია. არტერიული თავისთავად არტერიული ანევრიზმები ბავშვებში ხდება, თუმცა უფრო ხდება მოზრდილთა ასაკში, თქვა 30-დან 60-მდე, ან შეიძლება უფრო გვიანაც. თუ კი გვაქვს ანამნეში თავის ტკივილი, რა თქმა უნდა, გენეტიკური შეიძლება იყოს, ვიღაცას ჰქონდეს ვთქვათ ოჯახში ან ნაცალობაში, რა თქმა უნდა, თუმცა ძირითადად არის თავის ტკივილი, ეს უბრალო შემთხვევაში. თუ კი ანევრიზმა ისეთი დიდია, რომ მიაღწევს რამდენიმე ვთქვათ ისეთ ზომას, როცა უკვე ის გამოავლეს კერვანი პათოლოგიის სახით, გამოვლინდება შეიძლება მიაწვეს, კი შეიძლება გამოვლინდეს გულყრების სახით, შეიძლება გამოვლინდეს თვალის ინერვაციის მოშლი, ვთქვათ სიელმე, ვთქვათ ხედულობის დარღვევა, ან
sau localizării și am trecut așa, mașina a trecut unde este ideea de cam bătut. Așa am trecut, nebis mai rău, și am trecut așa, jobia gavi că tot agite de la sunt tobor. Asta s-a arătat. Bătut, modit ma ule băsă ușnat, săi din ceva. Ai arvici, ar stăvi cu ceva arăperi, magram uțep, da gustos diagnoze. Anevriz mis, zice da mizezi, trebuie de butsnobi, anevriz molida, o debis gamitarebs. Ciritatea da titlul baroiș cu acțiunea la cei tăpse, tundat da bă devis momenti de șemde că acțiunea s-a arătat somas, el băt pomne ca izar de somas. Și unul dintre toți și tânăr orlia, tunt zari da bă devis bit cât infecție ori da bă devis bi arteriul hipertenzia. Romlevit să chelsuți cum e nevoie să gânui tare. Da, da, ce ai cât trebuie parem. Tu ești da bă devis din guacus. Ragat drosrom tavis tomografia. Rom ca câte boli, o cam uște boda tu ara. Uște boda angio regimit, angio regimit, angio regimit. Anu, sizarguvani. Sizarguvani, sunt zahăr cu alăga ughișdet, am văzut de gădău vihoz de uara prietan, motmedul cazero, da, uite, hotam, colevis, gaketeba, albat, plat, recomandă buleara. Ristu, mai... Recomandă buleara, când am văzut, iată, intoro, sam suharul, ta nebis, ma, camuflin deba, tristesia, umbrale, și mi-aș fi spus, cască deba, anu, simptomuri, sam suharul, intoro, țalinat sud, ședege psicweps, țalinat didi, nesictul, ba, hasia, de psa, nebis, ba, stahle, odzidati, urmați pacienți, evim, tezoplio și ihupe, intoro, masivuri, si ce acceva, teba, ta, uite, și... Da, dar în ciuda tuturor gadaitas carga. Gadar cei niște șanse tari, scuze. Da, spunem de gadar cei niște șanse tari. Tu înțe gadar cei niște șanse. Peurat metia, tu cei niște mas, așa cum văzând, tii cam de vidre gasc de ba. Padnu buba. Da, că e miurat gavi. Gavi că e screening ismiznit. Ușt cu emzanet, mă angit vreun sunet tomografia, angio regimși, ang computerul tomografia, ho, mogle. Ne bismi. Da, ubralot mi-a vedit screening izgamo, da, tagui dinda, vipovet. Magram არის თავისთვის შვიდაც ყარათ არც თავემტკივა და უშვათ არც ის CLM-ს მოაქვს არც გულყრებით მივლინდება მაგრამ ვიცი რომ აქვს აი ამ შემთხვევაში თქვენი რჩევა რა არის ანუ აი ასეთ ციუ პერიოდში ჯობია გავიკეთოთ მაინც ოპერაცია პირველში რა თქმა უნდა თუნდაც ენდოვასკულარული გზით კი ბატონო პირველში რა თქმა უნდა სპეციალისტის კონსულტაცია ანუ კორნალოვის მეთოდი, ანუ ოპერირებადია თუ არა ეს ანალიზა წდება ანგიოქირის ანგიო ვთქვათ რეჯიმში ან დიგიტალური ანგიოგრაფიდან რომელიმე კვლევით ნეიროქირურგის მიერ, ანუ სპეციალისტის მიერ. არის თუ არა ეს ოპერირებადი, რა საფრთხეს შეიცავს, რა ჯობია ისე ვთქვათ კლიპირება ან ენდოვასკულური კოილიზაცია თუ ვთქვათ ხელი ავახოთ. ანუ ოპერაცია. დიახ, რა თქმა უნდა, ამას აფასებს ნეიროქირურგი და უაზრებს პაციენტებს შეებას რა ჯობია მის. ორი მეთოდია და ორივე ამიტომ ბზანა ბატონო ბუბამ რომ შეიძლება პირდაპირი მეთოდი, ანუ ეგრეთ წოდებული კრანიოტომიით ტრევანაცირდა. Შეიძლება სიზარღვიდან ენდოვასკულარულად გათიშვა მისი დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე. Ანევრიზმის პრობლემა არის, რომ ის სკდება, იმიტომ რომ ის დაკავშირებული არტერიულ წრესთან, სისხლის მიმოქცევასთან. Ანუ თავისი აზრით ანევრიზმის მენეჯმენტი გულისხმობს სისხლის მიმოქცევის წრიდან მის გამოთიშვას. Ეს ძირითადად ორი მეთოდია, ანუ ეს არის გარედან კლიპირება, ანუ ჩაკეტვა და ის რომ ანევრიზმის პარკში სისხლი აღარ შევიდეს, ან ენდოვასკულური კოილიზაცია სპეციალური მასალით ხდება თრომბირება ანევრიზმის, რომ ის აღარ გასკდეს. თქვენ თქვით, რომ შეიძლება ეს იყოს დაბადებიდან კონდეს ადამიანს იზრდებოდეს და რაღაცა დრომდე მივიდეს ისე რომ მე გასკდეს. სხვა რა გზით შეიძლება კიდე წარმოიშვას ეს ანუ ჩვენ ადამიანები რითი უწყობთ ამას საკუთარ ორგანიზმში ხელს? რა თქმა უნდა არსებობს რისკ ფაქტორები და მესმის რომ არსებობს გენეტიკური ფაქტორი რომელსაც წინ ვედავდგები და გვაქვს უნება მესეინება, მაგრამ არის რისკ ფაქტორები, ეს არის თამბაქო, ეს არის ალკოჰოლი, ანუ მავნეჩვეები ცალკე და პლუს ვთქვათ კვების რეჟიმი, სიზარღვე, ატეროსკლეროზი, არტერიული ჰიპერტენზია, ანუ ყველანაირად უნდა ვეცადოთ ჩვენ დავიცვათ ჩვენი სიზარღვეები, რომ თუ არ აგვაქვს ანევრიზმა, არ დაგვემართოს. ამიტომ არსებობს, რა თქმა უნდა, Pavlis Moulis Berbi Sashualeba. Aris magalitha tekni. Tumsa aris gadarcheni zalyan didi shansi kho rogos tkven aghnishnet, an arsebobs iseti patologiani, iset adgilas, ravis mdebareobs es anevrizma ro khels ver vakhebt da ik ukve mudmivat 24-tian rezhimshi metalqureobis kvesh unda ikos patsienti. Tu ukve 100% main shegvzelia ro gadavarchinat patsienti. Vidre shemovidoda neirokirurgiashi era aya digitaluri angiografis, digitaluri subtraktsiuli angiografia kvia, qela operatsia ketebuda ghia და რა თქმა უნდა არის ძალიან რთულად მისადგომი ანევრიზმები, სადაც ღია წესით უბრალოდ ან შეუძლებელია, ან ისეთ რისკს შეიცავს, რომ ძალიან დიდი ალბათობით, ვთქვათ, გართულება იქნება ძალიან ბევრი. თუმცა დღეს პრაქტიკულად ყველა
anevrizmis localizaciis gamotishva sheileba endovazalori metodit endovazalori metodit aris khome shemtkhovebi kha mets piradat shevkhodrival bevjer rodesats ai anevrizmaze na operatsiebi patsientis shemdeg ukve monitoringi khteba kho as sakontrolo kateqleva tundats da ari kholme rom ert-erti qvelaze eseti gavtselebuli gartuleba aris ishemeuri insulti. Anu, aris clipirebuli aneurizma, tuca moqavt shemdeg pacienti da ik ai patara an sashualo zomis ishemeuri kera qalibdeba. Ai amis mizezi ra sheileba iqos, tu tundats ai aterosklerozuli polakebi tu aris chalagebuli ukve sizdaghshi da clipirebis shedegat, aman sheileba qolaper maro ishemeuris mutamde miqvanos. Raci echiba tavistin ishemia sa umetsat itsvebs aneurizmis tsave Gastul meu este un cerebrul angiospasmi. Este aici iritat, ușualot, patologii, pe stadia și garnitare boli, sizdapta spasmi, și de gat garnitare boli, tabisuenis, meura de ișemia. Este cronicul la tarvitar de la ișemia, am spus prot ca tu am izeze vie kneba. Este tipul de cudi garturi, pe nume taha, sau ne vrem să gastăm, este aici cerebrul angiospasmi, am sizdar pe șevit roeba, romesat izveus, tabisuenis, ceaprili, sisclis, tașlis produs. Aici sunt toxicurile, mă codem, tauci, sunt zarbe, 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 გასაგებია დაუშვათ არ ვეწევით, ალკოჰოლს არ ვიღებთ, ცხოვრობთ ჯანსაღი ცხოვრების წესით, მაგრამ შესაძლოა გარდაუვალი იყოს. Რა შემთხვევაში, აი რა ორგანოს გამოკვლევის ან რა შემთხვევაში შეიძლება მივხვდეთ, რომ შესაძლოა იყოს ანევრიზმა თავში? Arsebus დაავადებები ვთქვათ, რაღაც ზოგადად სიძარღოვანი პათოლოგია, სადაც არის ყოველთვის არის რისკი. Თუ არის ვთქვათ გულის პათოლოგია, თიყვის სიძარღოვის პათოლოგია, თუ შემთხვევით ვთქვათ ვიპოვეთ გუნტკერის ან მუცელის ანევრიზმა, ეს შეიძლება ვთქვათ მიგვანიშნებდეს, რომ თავისთვისიც იყოს რაღაცა, კი, ანევრიზმული ფაქტორი. Თუმცა ხო გემოდეთ ნებისმიერი თავის ტკივილის არტერიული ჰიპერტენზიის მქონე პაციენტებს, შაქრიანი დიაბეტი ან ათეროსკლეროზი ზოგადად, მაინც ჯობია რომ ვთქვათ სკრინინგის სახით გავიკეთოთ ან მიმართოთ ნევროლოგს. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოსავალი ანევრიზმის შემთხვევაში ბევრად უკეთესია და პრაქტიკულად დღეს სრული გამოჩარმთელებით თავდება თომას ვიპოვით შემთხვევით და რა თქმა უნდა ეგრეთ წოდებულ ციპერიაში ვაკეთებთ, როცა თავის ტვინში სისხლის ჩაღრა არ ხდება. Da, gegmirot viketebt an ert an meori metodit da rekomendatsia rodsa chven tundats me vitsi patsientebi romlebits adamiani romlebits rodsats aq diagnostirebuli anevrizma magra ariketeben operatsias ragats shishis gamo i ratkoma unda bevria tumtsa rekomendatsia aris maits imetoro damjert aranairi garantia ekimis ro თქვენ ანალიზმა გააქვთ დიაგნოსტირებული, არ გაგისკდებათ, არ არსებობს. ეს არის დამოკიდებული კონკრეტულად კონკრეტულ სიძარღეზე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უკვე ზოგადად მოგახსენეთ შედეგები, როცა გამსკარები ერთ-ერთი უმოლესობა ძალიან ცუდად მიმდინარეობს. Ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა. ინფორმაცია მივაწოდეთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობა ჩვენს ექიმს. მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებთ, ბევრ გამოჯანმრთელებულ პაციენტს გისურვებთ.